ავედით მე მგონი ლაივზე. მოგესალმებით ყველას. ყოველ ჯერზე ამას ვიძახით, მაგრამ დღეს ნამდვილად საინტერესო თემა გვაქვს. იმიტომ რომ ეს თემა განსაკუთრებით აქტუალური გახდა პანდემიის ფონზე. რადგანაც ამ პანდემიის გათვალისწინებით ჩვენი ყველას ცხოვრების სტილი და ჩვევები შეიცვალა, ესე ვთქვათ, მოთხოვნები არის ვირუსიდან გამომდინარე და შესაბამისად მდგომარეობა, რასაც დღეს განვიხილავთ, ობსესურ-კომპულსური აშლილობა. გახდა უფრო აქტუალური, ვიდრე იქამდე იყო. და შევეცდებით, რომ ყურადღება გავამახვილოთ ბავშვებზე, იმიტომ რომ ბავშვებში განსაკუთრებით მზარდი არის სამცხები. ამიტომ ვინც ახლა თვალი მოკარით ჩვენ ლაივს, გააქვთ დრო აუცილებლად შემოგვიერთდით, იმიტომ რომ მშობლები, აი განსაკუთრებით მშობლები ხშირად აღნიშნავენ, რომ ამჩნევენ ბავშვებს შეცვლილ ქცევებს. და ვისაუბრებთ აუცილებლად რა არის ეს ობსესურ-კომპულსური აშლილობა, რა დროს უნდა მივაქციოთ ყურადღება და რის გაკეთება შეგვიძლია. ძალიან ესეთი გამოცდილი სტუმარი გვყავს ამ მიმართულებით, ვისაც ბავშვებთან მუშაობის გამოცდილება აქვს. ამ ტიპის ესე ვთქვათ მდგომარეობებზე ქეთლინ დირი, რომელიც არის რეაბილიტაციის ფსიქოლოგიის დოქტორი და ჩვენი ერთგული სტუმარი. ჩვენ დღევანდელ შეხვედრას თარგმნის თანთა სამიშვილი, რომელსაც კარგად იცნობთ და ასევე ლეკუნა ჯაფოშვილი. მე ვიცი წამყვანის როლში. მე მგონი 1-2 წუთი ერთი წუთიც რაღაც შევეცადოთ რომ დაველოდოთ მაყურებლებს, იმიტომ რომ არ გვინდა რომ ვთქვათ მნიშვნელოვანი ინფორმაცია გამოტოვონ. ასე რომ მოგიწოდეთ შემოგვიერთდეთ. ტერმინი შეიძლება უცხო იყოს თქვენთვის ობსესურ-კომპულსური აშლილობა, მაგრამ როცა გადავალთ უკვე ამ მდგომარეობის განხილვაზე, ესე ვთქვათ, მე მიხვდებით, რომ რაღაც ყოველს უმეტესობა შეიძლება თვალში მოგხვდათ, ვთქვათ, მსგავსი ტიპის ქცევები და განსაკუთრებით ამ პერიოდის განმავლობაში შეიძლება ბევრი მშობლისთვის რაღაც შემაშფოთებელიც იყო გარკვეულწილად. ასე რომ მოგიწოდეთ, რომ შემოგვისმინოთ, ვიყუროთ. შეკითხვები გამოგვიგზავნოთ, რაც თავარია. So Kathleen, I briefly described why we are addressing this topic and that the numbers are increasing and that's why it became really important to discuss. So I think we can start already. Okay. Sure. So I really wanted to talk about this issue about OCD because, as you mentioned, it is growing and it's kind of growing at an alarming rate among children. ამ თემის შერჩევა განაპირობა, როგორც ნინომ აღნიშნა, აი მაჩვენებლების ზრდამ, ანუ აი გავრცელების ზრდამ არასრულწლოვნებში და ეს ზრდა მიმდინარეობს ნამდვილად საგანგაშო ტემპით. So let me start out by just explaining what this is that we're talking about. So obsessive compulsive disorder, OCD for short, is a mental health condition that causes people to feel extreme amounts of anxiety about an action or event. So they have thoughts that come into their heads that they can't get rid of. Their brain just constantly worries about a particular item. And those are called obsessions. ცხადია, კარგი იქნება დავიწყოთ განმარტებით ობსესურ-კომპულსური აშლილობა, ან OCD, როგორც ესეთი ინგლისურენოვანი სიტყვების აბრევიატურა, ასეთ შეიძლება შეგხვდეთ ქართულ ენაშიც. ეს არის ფსიქიკური ჯანმრთელობის მდგომარეობა, ან აშლილობა, რომელიც უკავშირდება გარკვეული შფოთვის გამომწვევი აზრების არსებობას პირველ რიგში. ანუ ეს არის ის აზრები, რომელიც ადამიანს აწუხებს, იწვევს ძალიან მაღალ შფოთვას და ადამიანს უჭირს აი ამ აზრებთან გამკლავება. ეს აზრები შეიძლება უკავშირდებოდეს აი მოქმედებას ან მოვლენას. და ამ აზრებს უწოდებთ ობსესიებს, ანუ ამით არის განპირობებული ამ აშლილობის სახელწოდების ეს პირველი სიტყვა, ხო, ანუ ობსესური. The thing that makes it a compulsion is that it is a repeated thought and it is unwanted. So a person cannot stop thinking about it even though they want it to go away. და აქ მნიშვნელოვანია მის ხაზგასმა, რომ ეს აზრები ხასიათდება განმეორებითობით, ანუ განმეორებითობით და მაშინაც კი თუ კი ადამიანი ცდილობს და ადამიანები ცდილობენ, რომ ეს აზრები უკუაგდონ, ამის გაკეთება არის ძალიან რთული, ანუ მეორდება ეს აზრები ხშირი ხასიათით.
So the way people make the thoughts go away or calm down and to alleviate their anxiety is they perform a certain type of action. So that's considered the compulsion. They have a compulsion or a need to perform an act to make the thoughts go away. ესე იგი ვისაუბროთ ობსესურ-კომპულსური აშლილობის პირველ კომპონენტზე, ობსესიებზე, ეს არის აკვიატებული განმეორებითი აზრები და რაც შეეხება კომპულსიებს, კომპულსიები არის უკვე ის კონკრეტული ქმედებები, რასაც ადამიანი მიმართავს აი ამ აზრებთან გასამკლავებლად. ანუ როგორც აღნიშნეს, რთულია ამ აზრებს უკუგდება და ადამიანმა რომ მოიცილოს დროებით ეს აზრები, ახორციელებს რაღაც გარკვეულ ქმედებებს და ამ ქმედებებს უწოდებთ კომპულსიებს. When a child has OCD, the thoughts and rituals can become very frequent and very strong. And it can interfere with a person's kind of daily functioning. And they have a tendency to get worse in teenage years. როდესაც ეს მდგომარეობა გვხვდება ბავშვებში, აზრებით და ეს რიტუალებიც, ანუ ის ქცევები, რასაც მიმართავენ ამ აზრებთან გასამკლავებლად, ხდება ძალიან ხშირი, განმეორებითი, განსაკუთრებით მწვავდება ხოლმე სიტუაცია მოზარდობის ასაკში. So there are a number of ways this can manifest or look in a child, but probably the most common ones are an obsession with dirt or germs or being dirty, worry about safety, such as thinking someone forgot to lock their door or they left something on the stove or an iron on, or they need to repeatedly count or touch something over and over again. ანუ აი ეს OCD-ს გამოვლინებები არის მრავალგვარი, მათ შორის ბავშვებშიც, მაგრამ ჩვენ რამდენიმე ყველაზე გავრცელებულ მათგანზე რო ვისაუბროთ, პირველი ეს არის ჭუჭხთან და სხვადასხვა მიკრობებთან, ბაქტერიებთან დაკავშირებული, დაბინძურებასთან დაკავშირებული OCD, როდესაც აი ეს აწუხებს ბავშვს, ამის შიში აქვს დაბინძურების. ასევე ძალიან გავრცელებულია უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ობსესიები, როდესაც ძირითადად ეს უკავშირდება ახლობელ ადამიანებს, მაგალითად ან თვითონ პირად უსაფრთხოებას, რომ ვთქვათ, ჩავკეტებ თუ არა კარი, ან ხომ არ დამჩა რაღაც ჩართული, მაგალითად უთო, ეს დასრულებში ხდება ცხადია და ასევე არის გავრცელებული ასეთი ფორმა, რომელიც უკავშირდება განმეორებით, ანუ სურვილს, რომ აი ამ ობსესიას, რომ დათვალო, ვთქვათ, საგნები, გარკვეული შეიძლება რაღაც სქემით, ან შეეხომათ, ასევე ციფრებთან, რაღაც კონკრეტულ თანმიმდევრობასთან დაკავშირებული ობსესიები. შეკითხვა მაქვს, მე მგონი ხა მნიშვნელოვანია ხაზი გავუსვათ, რომ მაინდა-მაინც რატო გახდა პანდემიის დროს უფრო აქტუალური ეს საკითხი და ალბათ ახლა ვინც გვისმენს, ბევრს გაუჩნდება კითხვა, რომ აი მაგალითად სახში უთო დამჩა თუ არა ჩართული, შეიძლება ბევრს ან ფანჯრები დავკეტე თუ არა პირობითად, ან წყალი მოუშვი თუ არა, ან მაგალითად ის რომ ხელი დავიბანე თუ არა, ხო? ანუ უმეტესობა ადამიანებს გვაქვს ესეთი ტიპის ფიქრები, მაგრამ რა შემთხვევაში არის, როდესაც უკვე ეს არის ხელის შემშლელი და რა შემთხვევაში ვამბობთ, რომ ეს შეიძლება იყოს ესე ვთქვათ OCD, ხო? Kathleen, so my question is that I think it's important to underline why this became problematic during pandemic and how we can distinguish like when it's like because most of us have these obsessive thoughts at some point, but when it's so intense that we can say that it is OCD, so how we distinguish? The short answer is the pandemic itself has caused this increase. Germs have become a major topic of conversation in the world. ამაზე, ლაკონური პასუხი არის ის, რომ პირველ შეკითხვაზე, ხო, რატო გახდა ეს ასეთი აქტუალური ახლა? იმიტომ რომ თავად პანდემიამ რეალურად ხელი შეუწყო და გამოიწვია ამ მდგომარეობის, ამ სირთულის გავრცელება და გამწვავება. იმიტომ რომ ჩვენ მთელი პანდემიის განმავლობაში ვსაუბრობთ ზუსტად ამ ვირუსებზე, მიკრობებზე და მათთან დაკავშირებულ საფრთხეებზე. So in some ways it's not surprising that this has happened because there is a virus that has taken over our lives and it has changed the way we talk about germs and staying safe and clean. So children have been hearing about this. They have had to change their behaviors for several years now, and it has become a part of their daily lives.
და ნამდვილად ბავშვებიც ხედავენ, ხო, აი ამ რეალობას, რომ ამ კორონავირუსმა როგორ შეცვალა, ან რამდენად სერიოზულია, რამდენად მნიშვნელოვანია და რა დონის ცვლილებები გამოიწვია თითოეულ ჩვენგანის ცხოვრებაში, მათ შორის თავად ბავშვების ცხოვრებაში. ან შეიძლება თქვათ, რომ ნუ მტკიცდათ კიდეც ეს აზრი, რომ ეს ნამდვილად საჭიშია. So in the beginning of the pandemic, we were really encouraging kids. It's good that you're washing your hands. It's good that you're wearing your mask all the time. And as time has gone on, we've started to notice that for some children, this has become too much of a good thing, for example. So instead of just washing their hands when they've been outside or touched something dirty, they are washing their hands 50 times a day. და პანდემიის დასაწყისში და ახლაც ალბათ ჩვენ რა თქმა უნდა განსაკუთრებული აქცენტი გავაკეთეთ ამ ჰიგიენურ ნორმების დაცვაზე, მოუწოდებდით ბავშვებს, რომ რაც შეიძლება ხშირად დაიბანათ ხელი, თუმცა ბავშვების გარკვეული ნაწილისთვის აი ეს გადაჭარბებული, ასე ვთქვათ, აი ეს ხელის დაბანა გახდა კიდევ უფრო გადაჭარბებული, კიდევ უფრო გაძლიერდა და თუ კი ახლა სხვა შემთხვევაში ჩვენ ბავშვების ნაწილი თქვათ იბანს ხელს მას შემდეგ რაც ეზოში სათამაშო მოედანზე რაღაც შეეხება, თქვათ ეს ბავშვები ისეთ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, იბანენ ხელს შეიძლება 50 ჯერ დღის განმავლობაში. In addition to that, we've noticed that more children are choosing to wear a mask even when they don't have to. You know, in the beginning, nobody wanted to wear that mask. We have become used to it. And children, especially I noticed like 7, 8, 9, 10-year-olds will say they feel more comfortable wearing that mask outside, even if they're only with their family and there's nobody else around. So even when the danger is low, they prefer to wear their mask. ასე კიდევ ერთი ტენდენცია, რაც ფიქსირდება, უკავშირდება ამ ნიღბების ტარებას, რომ ბავშვების ნაწილი, ახლა ცხადია, ყველას გაგვიჭირდა ამ ნიღბების ტარებასთან შეგუება, თავიდან მოუწოდებდით მათ, მაგრამ ახლაც კი ბავშვების გარკვეული ნაწილი, განსაკუთრებით 6-7-8 წლის ასაკის ბავშვებში გვხდება ეს, თავად თავის ინიციატივით ატარებენ ნიღაბს ისეთ სიტუაციებში, სადაც არის ძალიან დაბალი რისკი, მაგალითად, როდესაც იმყოფებიან გარეთ, სივრცეში, საკუთარი ოჯახის წევრების გარემოცვაში და აღნიშნავენ, რომ ასე უფრო მეტად უსაფრთხოდ გრძნობენ თავს. So Nina, you asked why is this a problem, and the answer to that is sometimes it's hard to tell the difference between good hygiene and overkill, dangerous hygiene, I call it, with kids. და ნინოს კითხვას რომ დაუბრუნდეთ, როგორ გავარჩიოთ, ხო, ეს რაღაც ნორმა უკვე პრობლემისგან. ცხადია, ამის გაკეთება ყოველთვის არ არის იოლი, მით უმეტეს ჰიგიენას როცა უკავშირდება, სად მთავრდება ეს ნორმაში არსებული ჰიგიენური პროცედურები და სად იწყება უკვე პრობლემა, რომელიც რეალურად არა უსაფრთხოებას, არამედ საფრთხის შემცველია. Let me talk about a couple of specific things. For example, if you notice that your child is washing their hands a lot, way more than is necessary because they are constantly worrying about germs. Even if they are sitting at home and not touching anything, they may feel the need to get up and go wash their hands. What happens is the skin becomes very, very dry, even more if you're using alcohol-based cleaners. And when your skin becomes dry, it gets little cracks in it. We know this from wintertime. And those cracks cause openings that leave us more prone to infection. პირველ რიგში მშობლებს მოუწოდებ, რომ დააკვირდნენ ბავშვს და თუ კი ამჩნევთ, რომ ბავშვი განსაკუთრებულად ძალიან ხშირად გადაჭარბებულად იბანს ხელს, იმ შემთხვევაშიც თუ სახლის გარემოში იმყოფება და შეიძლება არც არაფერს არ ეხება, მაგრამ აქვს ეს სურვილი და მოთხოვნილება რომ გავიდეს და ხელი დაიბანოს და ეს ამ ხელის დაბანამ შეიძლება მიაღწიოს მართლა 50 ციფრებში და ეს რა სირთულეს წარმოქმნის, ხო? ანუ ეს ასეთი ხშირი დაბანა, განსაკუთრებით თუ ალკოჰოლის შემცველ სანიტარიზერებს ვიყენებთ, აჩენს გარკვეულ ნახეთქებს კანზე და ეს ნახეთქები შემდეგ წარმოადგენს პრაქტიკულად ღია ჭრილობას და ინფექციის რისკებს წარმოშობს. Some children may not understand that alcohol sanitizer has, a very limited function for us. Cleaning with soap and water is always better when we can. But in some cases, children who
may have been too close to a person, or they have obsessive thoughts about cleaning, have even tried to drink hand sanitizer, and that's very dangerous for them. To drink? Did you say to drink it, thinking that it will clean them on the inside. ანუ აქვე რო გავმიჯნოთ, რა თქმა უნდა, ყოველთვის უკეთესია საპნით და წყლით დაბანა, ვიდრე ანუ ხელის სანიტაიზერით. განსაკუთრებით და ეს ხშირად არის, ანუ ბოლომდე ვერაცნობიერებენ ბავშვები მათ შორის განსხვავებას, ანუ ხშირად ჭარბად მოიხმარენ ამ სანიტაიზერს და ყოფილა ასეთი შემთხვევაა, რომ ბავშვების რაღაც გარკვეულ ნაწილს უცდია ამ სანიტაიზერის დალევაც, ანუ იმ მოსაზრებით, რომ შეიძლება მას უკეთ დაეცვა, ანუ და ეს ცხადია, არის ძალიან საშიში. So, in addition to physical risk, OCD causes extreme anxiety. It is a type of anxiety disorder, and it makes children be very uncomfortable and often unable to function in the world. So, left untreated, it can become worse over time. So, the other reason we really want to talk about it is to stop it while it's still evolving and help the child become more comfortable, more able to work, and to generally have better mental health. ჩვენ ახლა რაზეც ვისაუბრეთ, ეს ერთად ეს ფიზიკური საფრთხეები იყო, თუმცა ამ ფიზიკური საფრთხეების გარდა OCD უკავშირდება როგორც დასაწყისში აღნიშნა ძალიან გაზრდილ შფოთვას და ცხადია ესეც არის უდიდესი პრობლემა, იმიტომ რომ ასეთი მომატებული შფოთვა ადამიანს და ჩვენ დღეს ბავშვებზე ვსაუბრობთ, უშლით ხელს ყოველდღიურ ფუნქციონირებაში, აფერხებთ მათ ცხოვრებას და ამიტომ არის მნიშვნელოვანი ჩვენ ამაზე ვისაუბროთ და რაც შეიძლება მალე მოხდეს მათი მხარდაჭერა. კი ბატონო, ერთ კომენტარს გავაკეთებ, ანუ ხშირად იმდენი დრო მიაქვს ბავშვების გარო, აი ამაზე ფიქრს, მაგალითად ამქცევების განმეორებას, რომ ვეღარ ახერხებენ კონცენტრირებას ნოც საგნებზე, რომ იმეცადინონ, ან სკოლაში მაგალითად იმის მაგერად, რომ თქვა მასწავლებლს მოусვინოს ან ჩაერთოს რაღაც აქტივობაში, დაკავებულია იმაზე ფიქრით, რომ რაღაც უსაფრთხოებაზე იფიქროს. შესაბამისად, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია მართლაც, რომ დროულად მოხდეს ჩარევა, ესე ვთქვათ, და მხარდაჭერა. Kathleen, I just made a brief comment because it takes so much time, this anxiety and also behaviors that sometimes kids, they don't succeed academically because of that. So that's very important to interfere. That's a really good point. And it is impacting school. In fact, I spoke with several children here in Tbilisi this week who schools have gone back to online learning because we have another spike in COVID rates here from Omicron. And several of these children told me they feel better working from home because they can't function when they're worried about being around other children. ნამდვილად ესეც მნიშვნელოვანი საკითხია, აქვე დავამატებ, რომ ჩემი ინფორმაციით ვესაუბრე, ანუ რამდენიმე ბავშვმა, ვისთანაც მე მუშაობ, განვიცხადა, რომ ვიცით ახლა ყველამ, რომ ბევრი სკოლა დაუბრუნდა, ან პერიოდულად გადადის ონლაინ რეჟიმზე, აი ამ მომატებული შემთხვევების გამო და ბავშვებმა განვიცხადეს, რომ ასე, ანუ სახლიდან ონლაინ რეჟიმში უფრო უკეთესად გრძნობენ თავს, იქიდან გამომდინარე, რომ უჭირთ კონცენტრირება და მუშაობა, როდესაც იმყოფებიან სკოლაში სხვა ბავშვების გარემოცვაში, ზუსტად აი ამ საფრთხეებზე შფოთვისა და ღელვის გამო. So I've had several parents ask me recently as well, if it's okay if they allow their child to attend school online, even if the rest of the class is meeting in person, because they are so anxious. And that kind of leads me into talking about what you can do about it. My advice is, if it's a very severe case, we can start there and work back. But ultimately, the world is going to go back to a more normal, traditional way of working. And we need to help prepare our children to reintegrate into society. So we don't want to give into it too much. აქვე ამასთან დაკავშირებით, ანუ მშობლებიც მეკითხებიან ხოლმე, რომ თუ არის რამდენად რეკომენდებულია ბავშვი დავტოვა ონლაინ ფორმატზე, თუ კი მისი კლასი ბრუნდება სკოლაში და ამასთან დაკავშირებით მე ასეთი რჩევა მაქვს, რომ თუ კი ეს არის მართლა ისეთი მძიმე მდგომარეობა, შეიძლება რომ ეს გავითვალისწინოთ, თუ კი ძალიან გამწვავებულია, თუმცა ამავე დროს უნდა გავაცნობიეროთ, რომ ადრე თუ გვიან და იმედია ადრე დაუბრუნდება სოფლიო
პერიოდი, ჩვენი ცხოვრება დაუბრუნდება ისე თავის ჩვეულ ასე ვთქვათ ტემპს და ამისთვისაც ბავშვები უნდა იყვნენ მზად და ამიტომ ჩვენ არ გვინდა რომ ისე მოვიქცეთ რომ მე ბავშვი ინტეგრირება გაუჭირდეს. So as a parent, I think the first thing you can do is start observing your child. Look at their habits. If you're noticing that things have changed, for example, if suddenly all the hand sanitizer in your house seems to be used up very quickly, and this hasn't happened before, you might want to double check and figure out what's happening there. და გადავიდეთ იმაზე ხარ ისი გაკეთება შეუძლია კიდე მშობელს ამ სიტუაციაში პირველი რასაც ვეუბნები ხოლმე მშობლებს არის ის რომ დააკვირდით თქვენ შვილს ხომ არ გაჩნდა რაღაც ახალი ჩვევები, ახალი ქცევები მის რეპერტუარში ასევე შეიძლება ისეთ მარტივი რამ შეამჩნიოთ სახში რომ ეს ხელის სანიტაიზერები ჩვეულებრივზე ადრე მე მგონი ხო ყველამ ვიცით საშუალო მოხმარების თქონა ხო ნიღბების დასჩენ თუ კი უცებ თავდება მოიკითხეთ ხომ არ იყენებს ბავშვი უფრო ასე გადაჭარბებულად Watch to see if is your child asking to take more baths and showers during the day? Are they staying in there a lot longer than they used to? ან შეიძლება უფრო მეტად ითხოვს რომ დაბანოთ ან თუ დამოუკიდებლად ბანაობს იბანს შეიძლება შეამჩნიოთ რომ გაცლებთ ხანგრძლივად რჩება აბაზანაში A few other things to look for. Look to see if they're becoming much more hesitant to touch things than they were in the past. For example, more children now don't want to be the person to open the door. They pull their hands back and wait for somebody else to open a door for them. ან შეიძლება ამჩნევთ რომ ერიდება უკვე საგნების შეხებას მაგალითად რაც ხშირად ხდებაო აი ბავშვების გარკვეული ნაწილი ცდილობს რომ თვითონ თუ სადმე მიდის კარის სახელოს თვითონ არ მოკიდოს ხელი და ამიტომ სხვამ გაუყოს კარი Also look to see if they're becoming more upset or even leave the room if someone in the family coughs or blows their nose and then washes their own hands. So there isn't any real risk of danger, but sometimes children, even inside the house, will have an overreaction to that event. ან შეიძლება ოჯახის წევრი ან ვინმე სახლში მყოფი თუ თქვათ აცემინებს ან ახველებს ბავშვი გადის სხვა ოთახში ან შეიძლება იბანს ხელს ანუ აქ იდეა არის ის რომ მიაქციეთ ყურადღება ეგრეთ წოდებული დაბალი რისკის შემცველ სიტუაციებშიც კი თუ კი ბავშვი ავლენს გადაჭარბებულ რეაქციას Also look to see if your child is hiding some of their compulsions. People who have OCD know that their thoughts are not typical and that they are intrusive in a way they can't control. So sometimes they hide the fact that they're doing different behaviors because you can't see what's going on inside their head. The anxiety is often hidden and you only notice it when you see the behavior change. So look to see if they're sneaking off to go clean themselves more often. აქვე ერთი მნიშვნელოვანი დეტალი რომ ჩვენ ვისაუბრეთ ესე იგი რომ არსებობს ობსესია, ანუ აზრი და ამ აზრთან გასამყარებლად ადამიანი მიმართავს გარკვეულ ქცევას და ძალიან ხშირად ადამიანების დიდმა ნაწილმა იცის რომ ეს მათი აკვიატებული აზრები არ არის შეიძლება გონიბრული, არის გადაჭარბებული, გაზვიადებული და ამიტომ ერიდებათ პირდაპირ ამ აზრების ასე გაჟღერება და განხილვა და ცდილობენ რომ ეს დამალონ. თან ახლა ჩვენ გარშემოყოფები ვინ რას ფიქრობს ამის დანახვის საშუალება მშობელი ვერ დაინახავს იმას ბავშვი რას ფიქრობს, ხო? ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ მათ მოქმედებებს და ნუ აი ეგრეთ წოდებულ კომპულსიები რასაც ვუწოდეთ, ამას დავაკვირდეთ და ხშირად შეიძლება ეს კომპულსიაც იყოს ისეთი, ანუ მშობლისგან ეცადონ რომ იყოს სფარული, დამალული და ამიტომ დააკვირდით რომ ჩუმად ხო არ იპარება ხო არ ცდილობს დაბანას მაგალითად და ასე. ერთ კომენტარს თუმცა პატარა ასაკში შეიძლება ესე კრიტიკა არ ქონდეთ ამდენი რომ თქვათ ეს ქცევები ან რაღაც ფოტოები გადაჭარბებულია და რეალობას არის აცდენილი ესე ვთქვათ და ამიტომ ალბათ უფრო მეტი გვინდა რომ გავესაუბროთ ბავშვს. ხო, in younger ages they may not be able to distinguish like if it's too extra or if it's like extra cautions they're thinking about. So maybe we need to talk more with child, ask questions like what they're thinking and why. Absolutely, and that is my next recommendation. So have a conversation with your child.
and just say, I've noticed you're washing your hands more, you're touching something more, you're hiding at home more. Are you having a lot of thoughts about germs? What's going on? And have that, try to ask those questions in a very non-judgmental or non-emotional way so that your child doesn't feel ashamed of it, because there's a good chance they do feel ashamed of that behavior. And so this opens the door to have a more frequent conversation with them. და ეს შემდეგი საკითხი ზუსტად უკავშირდება ბავშვთან საუბრის მნიშვნელობას, მას შემდეგ რაც დააკვირდებით და თუ კი შეამჩნევთ რაიმე ესეთ არატიპიურს ბავშვისთვის, შემდეგი რეკომენდაციაა, რომ გაესაუბროთ მათ. ეს საუბარი უნდა იყოს არა განსჯითი, არ უნდა გულისხმობდეს და მოიცავდეს ბავშვის, თქვათ, შერცხვენას და დანაშაულებას და ასე შემდეგ. შეიძლება პირდაპირ ვუთხრათ, რომ აი შევამჩნია, რომ ხელებს ძალიან ხშირად იბან, ხო? ანუ შევამჩნია, რომ ვთქვით, რაღაცას არ შეეხო და ხშირად ფიქრობ თუ არა ამაზე, ხო? ანუ გაწუხებ თუ არა იმ მიკრობებზე და დაბინძურებასთან დაკავშირებით, თქვათ, გაქვთ თუ არა რაღაცა აზრები, ხო, გეშინია თუ არა. ნეიტრალურად უნდა შევეცადოთ, ხო, ნეიტრალურად არ ჩავდოთ, არ შევიცხადოთ, რომ აიმე ეს რას აკეთებ და ასე შემდეგ, რომ არ დაშინდეს ესე ვთქვათ ბავშვი. So talk to your child about what OCD is and use very simple terms to talk about thoughts that you can't get out of your head. With older children who have a better sense of understanding, I'll often talk about it the way what we refer to as an earworm, when you get a song stuck in your head and you can't get it out. So I will, because that's not considered shameful, I will talk about thoughts that same way, and then talk about these behaviors and why it can be a problem for someone. So do your best to explain to them what they're experiencing. ასევე შესაძლებელია, რომ ბავშვებს მივაწოდოთ ინფორმაცია თავად OCD-ის შესახებ, რა თქმა უნდა, მათი ასაკის განვითარების დონის შესაბამისად, ესეთი მარტივად რა უხსნათ, რომ რა არის ეს აზრები, რომ ეს აზრები შეიძლება არის აკვიატებული, როგორც შეიძლება რაღაცა სიმღერა აგეკვიატოს. და ამაზე საუბარიც უნდა მოხდეს კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, არა განსჯითი ტონით, ხო? და შინაარსობრივადაც არ უნდა განსჯიდეთ ბავშვს და ბავშვს უნდა ესმოდეს, რომ ეს არ არის ის, რისიც უნდა ცვენოდეს. And for children who are more concrete in their thinking, if they have a harder time understanding control, I use terminology like enough safety and too much safety, because too much safety equals danger. And so I try to keep it at that pretty simple level and remind a child, if they've already done, they've already taken their mask off, they don't need to put it back on in the house or change them, every 5 minutes if they're not in an unsafe place. So I'll just say, that's too much safety. შედარებით უმცროს ბავშვებთან შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ეს საუბარი, როგორც აღნიშნეთ, უნდა იყოს განვითარების დონესა და ასაკზე მორგებული და შეიძლება ბავშვთან აი ეს უსაფრთხოების საკითხები განვიხილოთ, როგორც საჭირო უსაფრთხოება და ზედმეტი უსაფრთხოება და ვილაპარაკოთ იმაზეც, რომ ეს ზედმეტი და გადაჭარბებული უკვე ცუდია პირიქით, ანუ საფრთხის შემცველია. თუ კი თქვათ, უკვე სახლში შემოვიდნენ, აღარ სჭირდება მიღბის პაკეტება ოჯახის გარემოწვევაში და ეს უკვე არის, შეიძლება ამ ფრაზით მივანიშნოთ, ხომ, რომ ეს უკვე ზედმეტი ან გადაჭარბებული. So in addition to observing them and then talking to them about it, you want to do some activities to help them reduce their anxiety and decrease the behaviors, the compulsions that go along with it. So if it's not, you can't just tell somebody to stop thinking about it, because it doesn't work that way. It's the same way you tell someone to, stop thinking about an elephant, for example, and then that's all they can think of. So that doesn't work. We need to set up a plan that's going to help them be successful. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ ამ რეკომენდაციების ნაწილში იმაზე, რომ ბავშვს უნდა დავაკვირდეთ, შემდეგ ბავშვს უნდა გავესაუბროთ, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, ასევე აუცილებელია, რომ ბავშვს შევთავაზოთ რაღაცის გაკეთება, ანუ უშუალო მოქმედების განხორციელება, აი ამ თავის ფოთვის შესამცირებლად.
აქვე აღსანიშნავია, რომ ჩვენ არ შეგვიძლია მოუწოდოთ ადამიანს, არც ბავშვს, არც დასრულს, რომ უბრალოდ არ იფიქროს რაღაცაზე, იმიტომ რომ ჩვენ ასე არა ვართ მოწყობილი და ამ მოწოდებით ეს აზრები, რომელიც მას აქვს, არ წავა. ამის ნაცვლად უნდა გქონდეს ძალიან ნათელი გეგმა იმასთან დაკავშირებით, თუ რისი გაკეთება შეიძლება რა მოქმედებები უნდა განახორციელოს, როგორ მოიქცეს იმისთვის, რომ ეს ამ აზრებს და მათ აზრებით გამოწვეულ შფოთვას გაუმკლავდეს. It may be helpful with your child to set up a list of safety or health recommendations. And I don't say rules because we need to understand that this is a process. Behavior change is a process. It doesn't happen overnight. But we can create a list that says, wash your hands at these times, but no more. მაგალითად შესაძლებელია ასეთი სარეკომენდაციო სის შემუშავება, ამას კარგია რომ არ დავარქოთ წესები, ეს არის გარკვეული რეკომენდაციები, იმიტომ რომ ეს არის მთელი პროცესი და აქვე უმნიშვნელოვანესია რომ გავაცნობიეროთ თუ როგორ ხდება ქცევითი ცვლილება, ხო, ქცევაში ცვლილება ეს არ ხდება ერთ დღეში, ამას სჭირდება გარკვეული დრო და შეიძლება მაგალითად რა ხომ საუბრობთ ამ მიკრობებთან დაკავშირებულ შიშებზე, შეიძლება გავაკეთოთ სია, სადაც იქნება ჩამოწერილი, რომ მაგალითად ხელს ვიბანთ ამ და ამ დროს, მაგრამ არა სხვა დროს, იმ კონკრეტულ მითითებულ დროებში. It's also helpful if they can find ways to distract themselves, and they need to sort of engage their brain as much as possible. So, listening to music, especially if it has lyrics that they can sing to, or playing a game, or even doing homework, something that's going to make them focus on something else for a certain period of time. ასევე ეფექტურია ისეთი სტრატეგიის სწავლება ბავშვისთვის, რომელიც უკავშირდება ყურადღების გადატანას რაიმე სხვა აქტივობაზე, მაგალითად ეს შეიძლება იყოს მუსიკის მოსმენა, განსაკუთრებით სიმღერების, რომლის ტექსტიც ბავშვმა იცის და შეუძლია აყვეს ამ ტექსტს, ან ეს შეიძლება იყოს რაღაცა ვიდეო თამაში, ან თუნდაც საშინაო დავალება, ანუ სტრატეგია, რომელიც დაეხმარება ამ აზრებიდან სხვა რამაზე ყურადღების გადატანა. You also might, if it's really intrusive, have them have a journal that they can write in. So if your child's capable of writing, they can write in a journal. So if they're working on their homework and their thoughts are still spinning about safety, you can have them take a few minutes and write. If writing is not their thing, they can draw pictures. So the idea is not what they're saying, but just getting it outside of them and onto something else. ასევე თუ კი ბავშვი ფლობს წერის უნარებს, შეიძლება მას ესეთ დღიური ჟურნალის, დღიურის სახით კონდეს რაიმე, სადაც გააკეთებს ჩანაწერებს, ან შეიძლება ეს არ იყოს წერა და იყოს ჩანახატების გაკეთება, მაგრამ ესეც ემსახურება იმავე მიზანს, ყურადღების გადატანის. Recognize you might not completely get rid of this challenge for your child, but you can keep it from getting worse, and we can reduce the discomfort that it causes so that they can function. The other thing I want to add is that physical exercise is very helpful in this situation for a number of physical reasons and mental reasons. So go out for a walk with your child or encourage them to go out and play for a little bit. And now that the weather's getting better, there are more opportunities for that. ეს სტრატეგიები, რომელიც ჩვენ განვიხილეთ, მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, შეიძლება ბოლომდე მათმა გამოყენებამ ვერ გააქროს მთლიანად, ანუ ყველა ეს პრობლემა, რაც ბავშვს აქვს, მაგრამ ამით მშობელს შეუძლია მნიშვნელოვნად შეამციროს ეს სირთულეები და ხელი შეუწყოს იმას, რომ და თავიდან ავიცილოთ ამ მდგომარეობის გაუარესება. ასევე აღსანიშნავია, რომ ფიზიკური აქტივობა არის ძალიან სასარგებლო, როგორც იკვეთება სხვადასხვა მონაცემებით, სხვადასხვა მიზეზის გამო, როგორც ფიზიკური, ფსიქოლოგიური, ასე ვთქვათ, ასპექტების გამო, ამიტომ კარგი იქნება, რომ ბავშვს შევთავაზოთ, წავახალისოთ, რომ ფიზიკურ აქტივობაში უფრო მეტად ჩაერთოს, შეიძლება ცეინობა და ასე შემდეგ. Also, just continue opportunities to have your child engage in social activities. You don't want to push them. In pre-COVID days, we might have encouraged them to do more of the things that made them feel unsafe as a way to slowly get them more comfortable. We're not living in a safe enough place right now because of the pandemic, but we can have our child safely go out and play with others and help that socialization helps
their mental health in many, many ways. კი ბატონო, ანუ ასევე მნიშვნელოვანია, რომ ბავშვს ჰქონდეს სოციალიზაციის შესაძლებლობა, ამასაც შეუწყოთ ხელი, რომ ნელ-ნელა, გაიზარდოს ამის შესაძლებლობა და მის ჩართულობა. გასაგებია, რომ დღემდე ჩვენ არა ვართ ისეთ უსაფრთხო სიტუაციაში, ჩვენ ქვეყანა და მსოფლიოს ბევრი ქვეყანა, ანუ ჯერ კიდევ რთულია ეს ეპიდსიტუაცია, თუმცა რაც არის, ანუ აი შესაძლებლობები ამის გამოყენებით, რომ ნელ-ნელა ბავშვს სოციალიზაციის საშუალება მივცეთ, ხო? ანუ იმ შემთხვევაში თუ არის შესაძლებლობა, რომ უსაფრთხოდ ჰქონდეს ითამაშოს და ჰქონდეს ურთიერთობა თანატოლებთან, ეს რომ უზრუნველყო. So the last thing I just want to mention is that OCD is a very treatable condition, and your child does not have to suffer in silence. So have a conversation with them, open the door for more discussion. Even if they say no at first, they may come back after they've thought about it some more. Let them know they're not alone and that other people are also having these same feelings these days. And then work together to make a plan and make it better. და ბოლოს რაც მინდა ასე ვთქვათ შემაჯამებელი კომენტარის სახით თქვა არის ის რომ OCD არის ისეთი მდგომარეობა რომელიც ექვემდებარება მკურნალობას და ამიტომ არ არის აუცილებელი და ძალიან არ არის აუცილებელი ბავშვი იყოს მასთან მარტო ხო აი თავის სირთულესთან დარჩეს მარტო შეგვიძლია მისი დახმარება ამიტომ კიდევ ერთხელ მშობელს მოუწოდებს რომ დაველაპარაკოთ ბავშვებს, ვაგრძნობინოთ, რომ ისინი არანაირ ერთადერთი, ვისაც შეიძლება ეს სირთულე ჰქონდეს, გავრცელებულია და ასევე შესაძლებელი არის ამ სირთულეების დაძლევა. თუმცა ერთ კომენტარს გავაკეთებ, ხშირ შემთხვევაში ან მარტო მშობლის თუ უკვე თქვათ ძალიან ესეთი არის გართულებული ხო? მარტო მშობლის მხარდაჭერა შეიძლება საკმარისი არ იყოს და ასეთ შემთხვევაში სპეციალისტს მაგალითად ფსიქოლოგს მიმართონ. თუმცა კეთილმა რაც ისაუბრა, თუ ვატყობთ რომ ბავშვს ქცევები მწოდება, რაც უფრო ადრე ესე ვთქვათ გავაკეთეთ რეაგირებას, უფრო დიდი შანსი არის რომ მე ვთქვათ აღარ გადაიზარდოს ესე ვთქვათ OCD-ში. So Kathleen, I just made a quick comment about if sometimes it's so intense that they might need help from specialists. Just parents' involvement may not be enough. So. Thank you. Thank you for adding that. That's very important. მე მგონი შეკითხები არ გვაქვს, ყოველ შემთხვევაში არ ჩანს ჩემთან. კითხები არ გვაქვს, კომენტარებია რომ ჩანაწერი დაიდება თუ არაო და დაიდება ჩანაწერი. აუცილებლად როგორც ყველა ჩანაწერი განთავსებული იქნება მშობლის სკივრის გვერდზე. თუ ისე მოხდა რომ მოგვიანებით უყურეთ და ხა ვერ დაესწარით ამ მომენტში, იცით რომ შეგიძლიათ მშობლის სკივრს აქვს ჩეთის ფუნქციაც და მოიწეროთ იქ შეკითხვები და ჩვენი სპეციალისტები ესე ვთქვათ გაგცემენ პასუხს. კარგით, მე მგონი ძალიან ესეთი ნაყოფიერი შეხვედრა გქონდა, საინტერესო და ესეთი აქტუალური დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე. და იმედი გვაქვს რომ ნელ-ნელა ეს როგორც ეს პანდემია ვთქვათ როგორღაც დასრულდება ასევე ბავშვებსაც ესეთი რა სირთულეები მოეხსნებათ ესე ვთქვათ და ამაში გვინდა რომ ყველა ხელი შევუწყოთ და დავეხმაროთ ასე რომ წარმატებებს გისურვებთ ყველას გაითვალისწინეთ კეთლინის რეკომენდაციები პირველ რიგში დააკვირდით ბავშვებს მე ყველა ის რეკომენდაცია რაც შეიძლება გამოგადგეთ გაჟღერებული იყო და თუ თქვათ მაინც და მაინც თქვენ ვერ ახერხებთ რომ გავუკლავდეთ ასეთ შემთხვევაში მიმართეთ სპეციალისტს იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი მდგომარეობა რასაც არ ეშველება ასე თქვა ძალიან კარგადაც შეიძლება ეშველოს და ბავშვი არ უნდა იყოს ესე თქვა არ უნდა იწვალოს ამის გამო და არ უნდა დარჩეს ამ სიტუაციასთან მარტო ახონდის მადლობა კარგად წამოგვიდგეთ thank you Kathleen thank you very much